ნიუტონ ის შესაბამისად არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირების შექმნის საფუძველზე მათი მომსახურების ხარისხზე აქტივობებსა და სამუშაო მიმართულებებზე მოსახლეობის ინფორმირებულება დღემდე ისეთი დაბალია როგორც მუნიციპალური IP-ების საზოგადოებასთან ურთიერთობა არსებული პრობლემის სათავე გათვლილ კამპანიებთან დაკავშირებით ურთიერთობისა და კომუნიკაციის ჩამოუყალიბებელ სტრატეგიას და სტრატეგიული განვითარების გეგმის არარსებობას ასახელებენ, რომლის განხორციელებისა და კორექტირების უმთავრესი ელემენტი ბენეფიციარებისაგან უკუ კავშირის მიღებაზე ითვლება. მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თეა იოსელიანი ვარ, ეს გუგლის მომის ვებგორდია ყოველკვირეული გადაცემით ფლიპ კამერა. IP-ების დანიშნულებაზე სასაუბროდ დღეს გადაცემაში სტუმრებმა იწვეთ მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ბატონი ალეკო მამეშვილი. მოგესალმებით ბატონო ალეკო, რა თქმა უნდა დიდ მადლობას გადაგიხდით იმისთვის, რომ დღე ჩვენი გადაცემის სტუმარი ხართ. Да, როდესაც IP-ების საჭიროებაზე ვსაუბრობთ, გასათვალისწინებელი ის ფაქტორები, რაც მათ მუშაობას გაცილებით ეფექტურს, მასშტაბურს და წარმატებულს გახდით. არ ფიქრობთ, რომ მათი განვითარების და საზოგადოებასთან ურთიერთობის ჩამოუყალიბებელი სტრატეგიული გეგმა უთავის ხარვის წარმოადგენს მათ საქმიანობაში? მოგესალმებით, თვითონ პირველად მე დავიწყოთ, რომ რატო ყალიბდება IP-ები და თითქოს იყო მოსახლეობა მისი სამსახურები განყოფილებები და ეხლა თითქოს უფრო გაჟღერდა ეს IP-ების თემა. ანუ თვითმმართველობას აქვს საკუთარი უფლებამოსილებები, თქვა ეს არის ქუჩების დასუფთავება, ეს არის ყველაფერი აღზრდა, ეს არის გარეგანტების მოწესრიგება, ეს არის კულტურული მემკვიდრეობის დაცვა და ასე შემდეგ. ანუ ყველაფერს ამას სჭირდება გარკვეული ადამიანები, რომლებიც შეასრულებენ აი ამ სამუშაოს. აი ამ სამუშაოების შესასრულებლად იქნება ქვედა ნაყოფები, IP-ები, ანუ არაკომერციული იურიდიული პირები, რომელსაც აყალიბებს ჩვენ შემთხვევაში საკრებულო. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი სამსახური, რომელიც ასრულებს სხვადასხვა დავალებებს. ამიტომ თვითონ თემა, რომ IP-ები, თქვა, რა დანაყოფია ეს საზოგადოებაში, შეიძლება კითხები შეება ხოლმე, ეს არის ორგანიზაციები, რომელსაც აყალიბებს საკრებულო გარკვეული დავალებების შესასრულებლად. თვითონ რაც შეეხება ცნობადობა საზოგადოებაში, თქვა, საზოგადოებამ კარგად იცის, რომ თქვა, თავის ბავშვი რო ბაღში დადის, იქ არის ადამიანთა ჯგუფი, რომელიც ემსახურება თავიანთ, თქვა, შვილს თუ შვილიშვილებს აი სკოლამდელი განათლების მისაწვდომად, მაგრამ მათ არიციან თუ კი არსებობს სკოლამდელი არდის, IP-ის სკოლამდელი არდის ცენტრი. თქვა, მოსახლეობა კარგად ხედავს, რომ ქუჩები იგრება და ნაგავი გადის, მაგრამ მათ არიციან, რომ არსებობს IP ოზურგეთის დასუფთავების სამსახური. ანუ მე ვფიქრობ, რომ პრინციპში მოსახლეობა ხედავს იმ ეს თქვა სიკეთეს, რომელიც აი ამ მუნიციპალიტეტის IP-ებიდან თითოეულ ადამიანზე გადის, იგივე თქვა კარგად ხედავს, რომ შეიძლება ტარდება კონცერტები ადგილობრივი ანსამბლების მონაწილეობით. ხედავს, რომ ჩვენი ანსამბლები იადონ თუ სხვები, აი იგივე თბილისის თუ საერთაშორისო კონცერტებში დიპლომებს ღებულობს. კარგად ხედავს, რომ ჩვენი მოცეკვავები იგივე ანსამბლებია და მისი ხელმძღვანელი სხვადასხვა ჯილდოებს ღებულობს, მაგრამ არიციან, რომ ეს არის იმ სამსახურების დამსახურება, იმ ადამიანების დამსახურება, რომლებიც გაერთიანებული არიან ამ IP-ებში კონკრეტული დავალებების შესასრულებლად. და პარალელურად ცნობადობის ამ ძალიან მნიშვნელოვანი არის საზოგადოებაში მათი სამბროვის ხარისხის გაზრდაც. ხომ არ ფიქრობთ, რომ ერთი ხელშემშლელი ფაქტორი არის ის, რომ ისინი როგორც საბიუჯეტო ორგანიზაციები პირდაპირ აღიქმება არა საზოგადოების, არამედ თქვენი, როგორც ადგილობრივი ხელისუფლების დაკვეთის შემსრულებლები? დაკვეთის არა, მოკლედ ეს არის ესე იგი სამსახურები, რომლებიც ასრულებენ დავალებებს, როგორც ვითხარით. ჩვენს დაკვეთას არასრულებენ ისე ასრულებენ იმ საჭიროებს, რომელიც საზოგადოებას გააჩნია. დავუბრუნდები ახლა თქვა ქუჩებიდან ნარჩენების გატანა, ეს არის ხელისუფლების დაკვეთა, ეს არის საზოგადოების დაკვეთა, რომ მოწესრიგეს ქუჩები და უბნები. და ასე შემდეგ, ნებისმიერი მიმართულება, ეს არის სპორტის მიმართულება, კულტურის, მუზეუმის მიმართულება, არის ის IP ოზურგეთის ისტორიული მუზეუმი, ესე სახელწოდებით. ანუ ეს არ არის რომ თქვა საკრებულოს რაღაც დაკვეთას ასრულებს. ეს ადამიანები ემსახურება იმ ტრადიციებს და ისტორიას, რომელიც ოზურგეთს თუ გურიას გააჩნია. ის რომ თქვა შეგვიძლია თავისუფლად მივიყვანოთ ეს თვალზუში ეთნოგრაფიულ მუზეუმში ნებისმიერი ადამიანი, სადაც ამბობს შეექმნება სამეცნიერო უცხოეს თუ ადგილობრივ თუ როგორც ხოლმე გურული და როგორც ხო მათი ტერიტორიები მოწყობილი, რომ შეგვიძლია მივიყვანოთ ნებისმიერ მუზეუმში, ქალაქში თუ სოფლად, სადაც წარმოქმნა შეექმნება ამა თუ იმ ადამიანის ცხოვრებაზე. ანუ ეს IP-ები არასრულებენ თქვა საკრებულოს ან იგივე თქვა ალგორითმში საკუთას ის არასრულებენ იმ საქმეს, რომელიც მათ საზოგადოებამ შეუწყო. თუმცა, როდესაც საზოგადოებაზე საუბრობ, გასათვალისწინებელია ის ფაქტორიც, რომ ძალიან ხშირად შემოდის რედაქციაში ზარები, როდესაც მოსახლეობა დახმარებას გთხოვს აი ამ პრობლემებთან დაკავშირებით, რაც უშუალოდ კონკრეტული IP-ების მომსახურების სფეროში შედის. ანუ ამ შემთხვევაში ჩნდება კითხვა, რომ ხომ არ არის აუცილებელი, რომ მათი საქმიანობა უფრო მობილური და კოორდინირებული გახდეს და საზოგადოებისთვის ცნობადი და ინფორმირებული მათი მომსახურების სერვისი. აბსოლუტურად გეთანხმებით. ანუ უკვე უნდა დადგეს საკითხი უკვე რატო
ანუ გასულ წელს აფხულისთვიდან IP-ები ყველა იყო დაფუძნებული გამგებლის ან გამგეობის მიერ გასულ წელში. გასული წლის აფხულისთვის, სადაც მაის-ივნისიდან ჩვენ დავიწყეთ უკვე ამ IP-ები უკვე მოხდა საკრებულოს მიერ არის დაფუძნებული და კოორდინაციას უწევს მათ საქმიანობას საკრებულო, ასევე გამგეობის შესაბამის სამსახურები. და ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად სტრუქტურა ამ IP-ებში არის დალაგებული. ანუ ყველა ადამიანს არასრულად ნამდვილად აქვს თავისი ფუნქცია. ეს დავალებები კარგახანია მიცემული აქვს და ასევე დავალებები იმისი, რომ 2012 წელს თითოეულმა სამსახურმა თვეების მიხედვით რა უნდა გააკეთოს, ეს გეგმები არსებობს ჩვენთან. ეხლა უკვე ნამდვილად მიდის საქმე იმაკენ, რომ აი პირობითად თუ კი მაწანწალა და უპატრონო პირობს დაინახავს ადამიანი ქუჩაში, აი ვის უნდა მიმართოს? თქვა შეიძლება მას გააცხენდეს ანდრო საკრებულოს თავმჯდომარე ან გამგებელი, მაგრამ გარდა ამისა არის ჯგუფი ადამიანებისა, რომლებიც ემსახურება კონკრეტულად აი კონკრეტულ პრობლემას. ანუ ნამდვილად გეთანხმებით, აი ყველა საჭიროებულო საკითხებზე ყველა ადამიანს უნდა ქონდეს გარკვეული ცნობარი საკონტაქტო ინფორმაციით, რომ საჭირო შემთხვევაში რომ დაუკავშირდეს და მაგ საკითხს ნამდვილად აი დღესვე მე ვხედავ, რომ გაიცემა შესაბამისი დავალება. მაგ რაოდენობასა და სიმრავლეზე ძალიან ხშირად კონკრეტებიან პოლიტიკურ წრეებში, სადაც მიიჩნევენ, რომ არასამეწარმო, არაკომერციული იურიდიული პირების შექმნის მთავარი მიზანი იყო საარჩევნოდ მართვადი ბირთვის თავმოყრა. სწორედ ამ ხსნიან მათთვის დამახასიათებელ, ანუ IP-ებისთვის დამახასიათებელ მზად კადრებს და სოლიდურ დაფინანსებას ადგილობრივი ბიუჯეტიდან. აი ამაზე რა თქმა უნდა. ანუ პირველი ბიუჯეტს რაც შეეხება, გასულ წელს დავამტკიცებ დეფინიციებს და 2012 წლის ბიუჯეტს. ანუ არც ერთი ადამიანი არ იყო საკრებულოს წევრ დეპუტატი, რომელიც წინააღმდეგი ყოფილიყო ამ ბიუჯეტის. იმდენ რამდენადაც სანამ დაამტკიცებოდა, მოხდა საჯარო განხილვა არაერთხელ. მოხდა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ასევე საჯარო განხილვა. მოხდა საკრებულოს კომისიებში საჯარო განხილვა. შემდეგ ამას მიეცნა მთელი ხდომა. ამდენად ვფიქრობ, რომ აი თითოეული პოლიტიკურ წრეებში თუ საზოგადოებაში თქვა ეს აზრი, რომ ეს გამოყენებული არის, ანუ თუ გადავხედავთ ახლა გასული წლების ესე თქვა სტატისტიკას, ნამდვილად არ არის იგივე ზრდადობა, იგივე დაფინანსებაში თითოეული თითქმის იგივე თანხები არის, რაც თვითონ წინა წლებში. ამდენად მე ნამდვილად გავავის თანხები სიმრავლეს უსვამენ, ბატონო. აი ამიტომ ეჭვები მათში. ჩდება, იმიტომ რომ არ არიან დეტალურად ჩახედილი იმ საქმეში, რომელსაც აი კულტურის ცენტრი არის თითქოს რაღაცის კატასტროფა. ძალიან ხშირად ისეა. ხშირად არის, მაგრამ აი თუ ნახავთ, თქვა სადღაც არის 100 თუ 109 ადამიანი, აქედან სადღაც 90 ადამიანი არის ანსამბლის წევრები. სამოგელები, ასევე არის მოცეკვავები, რომელთა ჩვენ არასღაულებას ვაძლევთ. ეძლევა კულტურის ცენტრი და აი 109 ადამიანი, ნუ 90 ადამიანს ჭირდება ნამდვილად, ესა რა ქვია, სადღაც 15 ადამიანი თუ 18 ადმინისტრაციაში ხელმძღვანელი, იქ არის ფოლკლორული განყოფილება, იქ არის ახლა ისიც, რომ კულტურის ცენტრი შეიქმნება სამუდამო სკოლა, რომელსაც თავისი პედაგოგები და ხელმძღვანელი ჭირდება. ანუ მე ვფიქრობ, რომ ეს ნამდვილად არ არის, თუ კი ადამიანი კონკრეტულად ჩაიხედავს. თავარი არის მუშაობ, თქვა შეიძლება 20 ადამიანი, მაგრამ როგორ არის ისინი ფუნქციურად დატვირთული? აქვს თუ არა ამათ იმ ადამიანს საქმე, ესე ვთქვა. თუ კი ესენი დატვირთულები არიან და საქმეს აკეთებენ და შრომობენ, თვლი რომ ეს ადამიანი ზედმეტი ნამდვილად არის. თუმცა თქვენთან დასწრები და ძალიან ხშირად გაჟღერები, რომ მსგავსი ფრაზები, რომ აი ქალიან თანამდებობის პირის ცოლები, მათი ნათესავები, მათი ახლობლები, საიდან მოდის ეს ინფორმაცია? ხო, შეიძლება სხვადასხვა IP-ებს ასახელებენ. ეს როგორია, ეს მასის მეუღლე ან მეკაცის ნათესავი? პირველი აქ ჩვენ ხო ამით იმის კითხვა მინდა, რომ ეს IP-ები აქ მაყოფილები ზუსტად იმ რაოდენობის კადრებს, რაც საჭირო არის კონკრეტული საქმიანობის შესასრულებლად, თუ არიან? ნამდვილად, აი გეტყვით რა, ეხლა გასულ ხომაზე დავიწყეთ რამდენიმე სპორტული IP-ების საშტატო განრიგზე თავდება ჩემთან და მოუთხოვე თითოეული ადამიანი რითი არის დაწერტული. ხო გამოვიდა ესე, რომ ყველას ჰქონდა თავისი ფუნქციები, მაგრამ რაღაცეთი შეხედვით იყო ცოტათი გუნდოვანი. ამიტომ მიმართულება მივეცით ეგეთი, რომ მოდი ამ ორგანიზაციაში იყოს განყოფილება მონიტორინგის, ვთქვათ განყოფილება იყოს ვთქვათ ოლიმპიური თამაშების და ყველა ეს ადამიანი ვინც არის თქვენი თამაშობი, მეთქი ჩასვით განყოფილებებში. ანუ ყველა ადამიანს უკვე კონკრეტულად ეცოდინება, რომ ეს არის პასუხისმგებელი ან მონიტორინგზე, ან ოლიმპიური თამაშების რაღაც სამუშაოების შესრულებაზე, ან თქვათ რაღაც სანიტარული საქმიანობების შესრულებაზე და მოზარდებაზე. და ამის შემდეგ უკვე ვინმე დაგჭირდება ადამიანი, რომელსაც ფუნქცია არ აქვს, რაც განათლება არ აქვს, ან საქმის შესრულება არ შეუძლია, უკვე ის არის ეს ადამიანი, რომელსაც შეიძლება ვინმე სადავო ჰქონდეს. მაგრამ აი დღეისათვის შეიძლება თქვა, რომ აი ყველანაირად ადამიანები, ვინც საქმიანობენ IP-ებში არის, სამსახურებში არის, ყველასა აქვს თავისი ფუნქცია, რომელსაც ნამდვილად წარმატებით ახორციელებენ. ანუ ეხლა რო ავიღოთ სკოლამდელი აღზრდის განათლების ცენტრი და თქვათ თანამშრომელთა რაოდენობაზე, თუ არის 450 ადამიანი არის გაერთიანებული,
აქამდე იყო IP-ები ყველა ბაღი იყო ცალცალკე და ყველა ბაღი სათითაოდ ქონდა ყავდა 12-15 თანამშრომელი. ეხლა ესენი გაერთიანდნენ და უკვე რო თქვა ადამიანმა რამდენი თანამშრომელი მუშაობს სკოლამდელი აღზრდის ცენტრში, უნდა უთხრა პასუხისმგებლობა ხელმძღვანელი 450-ს. ვიღაცა შეიძლება გამოშთეს ეჭვები, რომ რამ დაბავია ესეთი თანამშრომელი, მაგრამ ეს არის ის ადამიანები, რომლებიც ბაღებში ემსახურებიან პატარების აღზრდას. ამდენად რაოდენობით არ უნდა მოხდეს განსაზღვრა, უნდა მოხდეს ხარისხობრივად. ეს ახალჩინება ვისაუბროთ იმაზე, რომ ინფორმირებულობის დაბალი ხარისხი არსებობს მოსახლეობაში დღემდე და არის იწვევს სწორედ ალბათ ამ გამგებლობას. მაგრამ საბოლოო ჯამში მათ ყველაზე მნიშვნელოვანი არის შედეგები. და აი ამ მიღებულ შედეგებზე დააყენები გამომდინარე მათი ვალდებულებებიდან და პასუხისმგებლობიდან. შემდგომში მოხდება თუ რა მათი შენარჩუნების საჭიროების განსაზღვრა თუნდაც ბიუჯეტის მიზნობრივი ხაზიდან გამომდინარე. რადგან ძირითადი აქცენტები ალბათ თქვენი მხრიდანაც საქმის კეთებაზე უნდა იყოს გაკეთებული და არა კონკრეტული კადრების დასაქმებაზე ზოგიერთზე. აი რა თქმა უნდა, ანუ როცა ავიღე მე პირად პასუხისმგებლობა რო ვიყო და კოორდინაცია გავუწიო IP-ების საქმიანობას, მეორე სხვი რა თქმა უნდა პასუხისმგებელი იმაზე თუ რამდენად ეფექტურად ასრულებს ეს ორგანიზაციები თავის საქმიანობას. ანუ დღეისათვის ნამდვილად ყავს ლიდერი IP-ები და მათი ხელმძღვანელები, რომლებიც მართლა წარმატებით მუშაობენ, აი ყველა მიმართულებით, ეს არის კულტურის, სპორტის, სკოლამდელი აღზრდის, ინფრასტრუქტურის თუ ასე შემდეგ მიმართულებით, ნუ არის IP-ები, რომელთა ჭირდებათ კიდე დამატებით კონსულტაციები, ხარდაჭერა. ანუ იგივე იურისტი, რომელიც მუშაობს ჩემთან და საქართველოს იურისტი, მას თხოვე და დამატებით შევთავაზე, რომ კოორდინაცია გაუწიოს IP-ებში უდიდო საკითხების, იმიტომ რომ ანუ ეხლა აუწევს ძალიან დაზაბულ რეჟიმში მუშაობა IP-ებს. დაზაბული რეჟიმი გამოიწვია, რომ მოთხოვნა მათ მიმართ, ჩემი მხრიდან და საკრებულოს მხრიდან არის ძალიან მაღალი. ყველა მიმართულებით, იგივე საზოგადოებაში ცნობადობის ამაღლება. ეხალხი საქმეს აკეთებს, მაგრამ არ იცის მოსახლეობა თუ ვინ აკეთებს. შემდეგ გეუბნებით, რომ პირობითად დღეს გააკეთა კულტურის ცენტრმა, ნუ ვინ არის ეს კულტურის ცენტრი, ნუ ამის წარმოდგენა არ აქვს. მანისის კონკრეტულად ვინმე ერთი თანამშრომელი. ამდენად ძალიან კარგი არის ინიციატივა თქვენი მხრიდან და იდეა, რომ IP-მა უკვე დაიწყონ ან პრეზენტაციები მოაწყო საზოგადოებისათვის, ან კიდე დაიწყო საინფორმაციო კურსები, რომელიც გავრცელდება მოსახლეობაში, შეიძლება პრობლემა არ არის, მაგას უზრუნველყოფა. და მეორე თქვა რაღაც გარკვეული ცხელი ხაზი იცოდეს მოსახლეობა, რომ სხვადასხვა პრობლემის დროს სადა შეუძლია რომ მიმართოს. ანუ ამ კუთხით დავიწყეთ მუშაობას, ეს ცოტა სამდოობასაც აწევს საზოგადოებაში ამ ფაქტის მიმართ, ცნობადობას გაზრდის. ახლა ცნობიერების გაზრდას ხართ თავს, რასაც კარგად ინფორმირებული მოსახლეობა ქმნის თავშტავ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ალეკო, კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ ყავით დღე ჩვენი გადაცემის სტუმარი, წარმატებებს გისურვებ, ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ მომავალ ხუჩებად ისევ შევხვდებით ერთმანეთს, ისევ მნიშვნელოვანი და აქტუალური თემები კარგად ცხადდებოდეთ ახლანდის.